ჩვენ გვყავს პოლიტიკოსები, რომლებიც კარავში იკეთებიან და მეორე დღეს ნასიამოვნები გამოდიან კარვებში. სიმართლე გითხრა, მე დაღლილობას ვერ გძნობ რა, იმდენად რაღაცა ისეთ სასიამოვნო საუბრები იყო ტელეგრამის მანძილზე, რომ ძალიან ესეთი ენერგიულად ვართ, ზოგი აგერ მოდის და ამბობს, რომ მეორე ღამეს ხوار დაგჭეთო. სიმართლე მე ვერ გავიგე, იმას დაშტო ნამიკაიტ. რასაც ქვია, რა ვიცი, ისეთი გაბწყინებული და დაწმენდილი თვალები ქონდა გვარამიას, რომ ის იძახდა რაღაცაზე საუბრობდითო და ისეთი კარგი ღამე გავად. რა ღამა გაატარეთ, ერთი მაინტერესებს ერთი რა. არა, ხო არ მოგესმა, აგერ კაცი იძახის, რომ კარგი ღამე გავატარეთო გუშინ, ვაი, მოგასმენინე. გითხრა, მე დაღლილობას ვერ გძნობ რა, იმდენად რაღაცა ისეთ სასიამოვნო საუბრები იყო ტელეგრამის მანძილზე, რომ ძალიან ესეთი ენერგიულად ვართ. ზოგი აგერ მოდის და ამბობს, რომ მეორე ღამეს ხوار დაგჭეთო. სიმართლე გითხრა, მე და არ ვიცი რა ღამეზე საუბრობს ვაშაძე გვარამიასთან ერთად, არ ვიცი, ხა მე კიდე ერთხელ მეორებ, ხა მე ხვა, ხა მე იტყვის, რომ მე არც ილის მწამებელი ვარ და ხა არც რაიმე ტყუილს ვიძახი, ყოველთვის რაღაცას რო ლაპარაკო ფაქტებით მომარჯვებული ვარ და მტკიცებულებებით. ეხლა ეს მინეთშიცაც იმიტომ გამოვაცხადე ეს ზურა გირჩი ჯაფარიძე, რომ კაცმა თვითონაც თქვა მინეთშიცა ვარო. ეხლა მე პირფალოსე რო ვიხმარო, კაცშვილი ვერ მიხვდება 90% რაც ნიშნავს საქართველოსი მე პირფალოსე ვერ მიხვდებია. კაცი გამოვიდა ჩემი ვიდ ვისაც მინდა სიამოვნებას მივანიჭებო. ეხლა კაცი გამოდის ვაშაძე, ჯუნიორ ვაშა და ამბობს, რომ გვარამიასთანო დიდი სიამოვნება მივიღეო, ეგ იყო შინაარსი პირდაპირ. ნუ ირიბათ ეგ თქვა, რომ ძალიან ისეთი ენერგიულად გავიღვიძეო რა. მე არ ვიცი რა და აი ამათმა უნდა მართონ ხალხო ქვეყანა, მე ვერ გავიგე ამათმა. ამათმა უნდა მართონ აი ამ კატეგორიის ადამიანებმა, რომლებიც კარავში სიამოვნებას ღებულობენ, რომლებსაც მეორე ღამეც უნდა დარჩენ. წადი ჩვილო დარჩი, თქვენ ნათესავებს კაი სასტუმროები აქვთ აჩენებული და იქ დარჩით სასტუმროებში. რატო უნდა კარავში გაათენო? რა მაზოხისტები ხართ? რუ რაც კიდათ ის გააკეთეთ, მაგრამ იმ ხალხს რატო უშლით გადაადგილებას? ვერ გავიგე იმ რუსთაველზე და ვაკეში რა. თქვენ რო ბოდიში კარავში სიამოვნება მიიღოთ, ამისათვის ხალხმა ქუჩაში ვერ უნდა გაიაროთ?